არჩევნებში ერთი სახე გაიმარჯვა და მეორეში გადახვიდე, ეს ცოტა მინიმუმ უხერხულია. თქვენ შეფასება ამასთან დაკავშირებით და შემდეგ ну, а ყველაზე უხერხული იქნება, სწორედ ახლა რომ დავიწყობე მანა კოპაკიძის შეფასება, რაღაცა იმან კიდე მეორე ამის შეფასება გააკეთოს, მე კიდე ჩვენ გავაკეთოთ იმის შეფასება. Ну, там на горде я гакета თავისი არჩევანი, რჩება უმრავლესობაში, რჩებით კოალიციაში, დაუკავშირდა თავისი ასე თქვა საპარლამენტო საქმიანობა რესპუბლიკელ და ფრაქციას და რესპუბლიკურ პარტიას, რაცაც ჩვენ ხოლოდ მივესალმებით და ერთხმად დაუჭირა ჩვენ ფრაქციამ ხარი იმის მიღებას და ვერ ხედავ მას მე ვერანაირ პრობლემას, რა ვინც პრობლემას ხედავს, მე მგონი ახლა ის არ არის პლად სწორი ასეთ შეხედვა, იმიტომ რომ ხდება ასეთი რაღაცა და უნდა მოხდეს კიდე. ძალიან ბუნებრივი პროცესია ეს. სხვადასხვის დაბალ გორძაია, როდესაც არ იყო რესპუბლიკური პარტიის წევრი, არც ახლა არის, მაგრამ ფრაქციის წევრიც როცა არ იყო, მაინც პრობლემას იხსენიებდა როგორც რესპუბლიკელს. ეს უკვე თავისთავად მეტყველებს იმაზე, რომ საზოგადოების აღქმაში ის მისი გამოსულები, მისი ასე ვთქვათ შეხედულებები ძალიან ხშირად და თითქმის ყოველთვის თანხმედრილი იყო რესპუბლიკური პარტიის და რესპუბლიკელთა და ფრაქციის ხედვებთან და აქედან გამომდინარე სრულიად ბუნებრივი იყო მისი მოსვლა რესპუბლიკელთა და ფრაქციის შემისას. დიახ, ხან ხამარ რო კორზე ჩვენთანაც როცა იყო, ჩვენ რესპუბლიკელები გვეგონა და ეს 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 ეს
მას ფრაქციიდან და შეუთო ინფორმაცია გაუგზავნეს, რომ დაეტოვებინა ფრაქცია, თუმცა კორწარი არ აპირებდა ფრაქციის დატოვებას. ანუ ეს ეხლა რომ თქვენთან აღმოჩნდა, რამე ხალხულობის მომენტია. ვიცი რა მეზნე რაღაცები არაფერი არ გამიგია მართალი. ეხლა ვერაფერს ვერ ვიტყვი. კონე დღევანდელი განსახედიდან და განსხვავებული შეხედულება გავტაიქნა ვითარებას რო გადავხედეთ. ასე ხა წინასწარ ვიფიქრო რა განსხვავებული შეხედულება მექნება ქართული ოცნების კანადა რთულია ამას აფარაკეს ყოველდღიური ჟღამდება ხოლმე კონკრეტულ პროცესში არის რაღაც პროცესი მიდის პატარი კანონ პროექტი რაღაც გადახსენე ვთქვა მოსვენების შესახებ კანონ პროექტს კიდე რაღაც სხვა კანონ პროექტებიც ყოფილა სადაც ჩვენ ფრაქციას ქონია განსხვავებული პოზიციები და ეს დაფიქსირებულა კიდეც და ზოგჯერ უფრო ხმამაღლა ზოგჯერ ნაკლებად ხმამაღლა
მაგრამ ახლა როგორც გითხარით, ეს არის და კიდევ იქნება. სასურველია, ცხადია რომ იყოს მეტი თანხმედები, მაგრამ შეუძლებელია ყველაფერში იყოს თანხმედები. მაშინა გაგვდებით ყველა ერთი პარტიის წევრი, რაღაც გვინდეს კოალიცია და რაღაც გვინდეს მრავალპარტიულობა. იქნებით ერთი პარტია და თუ ყველაფერში ერთი აზრი უნდა იყოს და თუ ყველაფერზე აბსოლუტურად ერთი შეხედულება, მაშინ ყველგვარი ეს პარტიული კოალიციები და პარტიათა ერთიანებები კარგავს ას, მაშინ ხდება ერთი პარტიის ჩამოყალიბება. ბატონო, თქვენ ახალი სამაღალი განცხადებით, ერთ-ერთი მე განსხვავებული სამაღალი განცხადებები გამოიჩინა და იყო სწორედ თინა და რომელიც თავდაცვის გახდა. ამ სტუდიაში ჩვენთან რამდენიმე წინ იყო ერთ-ერთი ექსპერტი, რომელმაც დააკეთა ესეთ შეფასება, რომ რესპუბლიკელებს ისეთი მადა აქვთ, ისინი თავდაცვის მინისტრობაზე არ გაჩერდებიან და არ არის გამორიცხული მათ პრემიერის პოსტიც მოითხოვონ. და რესპუბლიკელების გაძლიერება დღის ან ბოლო პერიოდში მუდმივად არის დღის თემა. Ну, бунебревия, роდესაც республиკელთა ფრაქციის ორი შეიძლება ითქვას ძალიან ისეთი წევრი, გამოჩენილი წევრი, თუ შეიძლება ასე ითქვას, დინახიდაშელი და გლაგოლაშვილი ხდებიან მინისტრები, მათ შორის დინახიდაშელი იქაებს თავდაცვის მინისტრის პოსტს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პოსტია, თუმცა მე გარწმუნებით, გარემოს დაცვის მინისტრიც არანაკლებ მნიშვნელოვანი პოსტია და იგრაგულაშვილის დანიშნა პოსტზე კარგად დაანახებს საზოგადოებას, თუ რა მნიშვნელოვანი პოსტი ყოფილა ეს. რაც განსხვავებას მე დაწუნებული ვარ, საზოგადოება იგრძნობს. ბუნებრივია, ეს რესპუბლიკური პარტიისთვის კარგია. მე ვფიქრობ, ეს რესპუბლიკური პარტიის გაძლიერებაც არის, კოალიციის გაძლიერებაც არის და ქვეყნის ძლიერებისთვისაც არის სწორი და კარგი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ სულიად დარწმუნებული ვარ, რომ დინახიდაშელიც კი გლაგოლაშვილი ორივე იქნებიან ძალიან წარმატებული მინისტრები ამ წელიწადში და ისინი კარგად გაუძღვებიან ამ თავის უწყებებს. ეს ნამდვილად მათი კვალიფიკაციიდან და მათი შეხედულებიდან გამომდინარე, ნამდვილად ვარ ამაში დარწმუნებული. ეს ერთია და ბუნებრივია, მე არ მგონი ახლა რესპუბლიკელთა გაძლიერება რომ უნდა მეწყინოს. არ ვიცი. მე მგონი პირიქით კარგია ეს ამ შემთხვევაში, ვერავინ ვერ ამბობს ფოტაჟორის რომ რომელიმე მათგანს აკლია რომ პოლიტიკური კვალიფიკაცია არ ცოდნა, გამოცდილება ხა ბუნებრივია. თავდაცვის მინისტრი არ არის სამხედრო, არ არის პროფესიონალი სამხედრო და არც უნდა იყოს და ჩვენ აქვს სამოქალაქო სახელმწიფო, დემოკრატიულ სახელმწიფოს მაშენ და გამომდინარე სამხედრო საქმის ხელმძღვანელობის და კაპანაძია კონკრეტულ შემთხვევაში ანუ შტაბების უფროსი თინა გასწევს იქ პოლიტიკურ ხელმძღვანელობას და დარწმუნებულია ძალიან კარგად. და რა შეეხება მადებთან დაკავშირებით? მადა ეხლა ყველა ხელისუფლებას, ყველა პარტიის მადა არის დიდი. გააჩნია რამდენს შეგიძლია რა. ჯერჯერობით ამაზე ლაპარაკი არ არის, ეხლა ყველა პარტიას უნდა ხელისუფლებაში ყოფნა და 11 ბერკეტები ექნება ყველში. ეს ბუნებრივია და მე მგონი არც ერთი პარტია ამას არ იყიდა. ვიღაცას თუ რესპუბლიკელთა წარმატება აშფოთებს, ეხლა ეს მისი პრობლემაა. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგია და ქვეყნისთვისაც ძალიან კარგია და გასთავარია ხალხის და საზოგადოებას დაინახოს. ჩვენ ძალიან ხშირად გვსაყვედურობდნენ იმას რესპუბლიკელებს, რომ არ ვიცით თქვენ პასუხისგებლობის აღება ჩვენ თავზე, ანუ ვიცით რას კრიტიკა აცა მამაზად ლაპარაკი და აი კონკრეტულად ჩაუდგე საქმე გააკეთო, ეს ნაკლებად. ასეთ კრიტიკა იყო ჩემი ასე არის კონფლაცამართლიანი კრიტიკა ეს, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში სწორედ სულიად საპირისპირო ამბავთან მაქვს საქმე, ძალიან დიდი პასუხისგებლობაა სამი მინისტრი როცა თავრობაში. ეს აღარ არის უკვე ის შემთხვევა, როდესაც თქვა შეიძლება და გეთქვა, რომ ვიცით რა ჩვენ კი ვართ კოალიციაში, მაგრამ ნახა თავრობაში არა ვართ პრაქტიკულად. ხო საკმაოდ სოლიდურად ვარ წარმოდგენილი სამი მინისტრით, როდესაც ვარ წარმოდგენილი, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ შენ სრულად ხარ პასუხისგებელი თავრობის საქმიანობაზე. და თქვათ, არარესპუბლიკელი მინისტრის საქმიანობაზეც ისევე ვარ ჩვენ პასუხისგებელი ამიერი და როგორც რესპუბლიკელი მინისტრის. ამ შემთხვევაში ეს გარჩევა და ისაც არ იქნება, იმიტომ რომ თუ რამე გაფუჭდება სხვა უწყებაში, გარავენ არ ხალხი არ დაიწყებს ხალხისთვის. თავრობა არის ერთი და ამ თავრობის წარმატება არის ყველა ამ თავრობაში შემავალი პოლიტიკური ძალის წარმატება, ხელისუფლებაში შემავალი, ისევე როგორც ამ თავრობის მარცხი და ამ თავრობის რაღაცა შეცდომები იქნება ყველას მარცხი და ყველა შეცდომები. ეს ყველას კარგად გაცნობიერებული, კარგი იქნება სხვების გაცნობიერებდნენ, რომ აქ ამ შემთხვევაში შიდა რაღაც იმის ამბავი, რომ ვაიმე ესენი დაწინაურდნენ და ვაიმე ისინი და თუ არა, ეს ცოტა არ არის თლად ადეკვატური ამბავი და უფრო მეტად ყურადღება მიაქციონ ადამიანის კვალიფიკაციას, მის პოლიტიკურ უნარებს და სახელმწიფო უნარებს. ბატონო, თქვენ ალბათ მოისმინეთ
თინას კრიტიკა, როცა ის ჩართანი ო მისული მის მდგომასთან, მის ჩაცმულობასთან, მის დაცვასთან დაკავშირებით. თქვენ როგორც მოქალაქე, როგორც არარესპუბლიკელი და თქვენთვის მისაღები იყო ეს კრიტიკა, როგორც არარესპუბლიკელი ცოტა რთულია წარმოადგენთ არა, მაგრამ როგორც მოქალაქეც გეტყვით, მე მომდინარე დაშვა საკმაოდ ნათლად განმარტა ეს ყველაფერი და მაგ შემთხვევაში მე ვერ დავამატე მის განმარტებას, მე ვფიქრობ რომ ეს დიდ წილად, უმეტეს წილად იყო უბრალოდ სპეკულაცია სპეციალურად დაგურებული მის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ რომ არ უნდა გამოქვეყნებულიყო ის ფოტოები პრესეთის მიერ და არ უნდა აპირდულიყო, რომელიც იყო წმინდა ესეთ რუტინ, არ იყო ეს ოფიციალური შეხვედრა და უბრალოდ ადამიანი იყო მისული სამოქალაქო ფორმაში და საერთოდ იმ სამოქალაქო ფორმაში დადის, თქვა იყო რაღაც პროტოკოლით გამოწყობილი ის რაღაც უშლატირო ქონდა ის იმ მომენტში მოახურა ვიღაც ადამიანი რომ ცივავდა და წუჭიოდა. არანაირი ის არ იყო იქ რომ ეს იქნებოდა გადაგებული და მერე გამოქვეყნებული. თუმცა ამ შემთხვევაში ფიქრობ პრეს ცენტრის შეცდომა იყო სერიოზული, რომელმაც ეს გამოაქვეყნა და მისცა მერე ხალხს ვიღაცა რომ ნახავს ფოტოს რა იცი ახლა ივანეს ისე რაღაც სარეპეტიციო ტიპის ისეთი სამუშაო შეხვედრა აქვს, სადაც არახარ ვალდებული რაღაცა იყო ძალიან ისე ოფიციალური ეტიკეტის ფორმაში ჩაცმული თუ არა, ხა რა თქმა უნდა უბრალოდ ადამიანი შეიძლება არ იცოდეს და რომ ნახავს ფოტოზე იყოს რა არ ხდება, მაგრამ ასე გარწმუნებით ნებისმიერი ქვეყნის მინისტრი შეიძლება ეგეთ ფოტო გადაუღო რაღაც ეგეთ ვითარებაში. აქ არის უფრო აი ეს მომენტი, თუ რამეზე შეცდომაზე შეიძლება გადაცდომაზე თქვათ სამინისტროს მხრიდან უფრო იყოს პრეს ცენტრის პრობლემა. და მე მგონი ეს თვითონ დინამიკა კარგად განმარტა და მე მგონი ეს სპეკულაცია ამაზე სულიად ზედმეტია ამ თემაზე. და მომავალ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით, ეს ადამიანზე იქნება თუ ვადაზე იქნება, თქვენ როგორ წარმოგიდგენია თქვენი თავი, ანუ რესპუბლიკელების თავი, ესეც არის ერთ-ერთი თემა განხილვის კოალიციაში თუ უფრო კოალიციის მიღმა? ნახა თუ რაღაცა ისეთი არ მოხდა, რომელიც ამ კოალიციისა და ფუძნებლო დოკუმენტს და დეკლარაციის პრინციპებისთვის იქნება შეუსაბამო, ნებრივია, როდესაც იღებ მე პასუხისგებლობას და უესალ მინისტრი ყავს, იმის ალბათობა, რომ უფრო კოალიციურად მოხდება არჩევნებზე გასულა, გაცილებით იზრდება. და ჩვენ თავიდანვე ვიხავით ორიენტირებული, რომ ყოფილიყო ერთიანი, კვლავ გავსულიყავით ერთიანი, და რაღაცნაირად ეს 4 წელი მოიცა საპარლამენტო წელია და ვიკისეთ პასუხისგებლობა, პასუხისგებლობის ანგარიში ერთად ჩაგვებარებინა და ნუ შემდგომ უკვე რაღაცნაირად გადაგვეწყვით ამბავი. პრინციპში, როგორც გითხარით, იმის ალბათობა, რომ ერთად ვიქნებით, არის გაცილებით მეტი. თუმცა ეს, როგორც გითხარით, ამის ეს რომ ასე არ მოხდეს, ამისთვის ალბათ უნდა მოხდეს რაღაც ისეთი რაღაცები დაირგვეს კოალიციის მხრიდან, ისეთ ღირებულებით რაღაც გადაცდომები უნდა მოხდეს, როდესაც რესპუბლიკური პარტიისთვის ეს იქნება პრინციპულად მიუღებელი. ჩვენთვის თუ რაიმე მიუღებელი, ამის დაფიქსირება არასდროს არ გვაქვს. ჩვენ არავისთვის არ შეგვიფიცია მარადიული ერთობლიობის ფიცი და ასევე ჩვენ არ გვჩვევია, ასე ვთქვათ, აფრთხილების გარეშე და რაღაცა წინასწარი კონსულტაციების გარეშე, რაღაც ვიცით, ვერძე გახდომა. ჩვენ ყოველთვის პრინციპულად ჩვენც ვიყავით ჩვენი პრინციპების მიმდევარი და ამ პრინციპების მიმდევარი თუ არის ბოიაზრები ერთიანობაში, იქნებით ერთიანობაში. და ბატონ დავით, ფენდიესთან დაკავშირებით, არავინ არეთობა ამ პროექტს და ყველა უარყოფითად აფასებს. თქვენი შეფასება ამ პროექტს? კარგი რა კითხვა დავის. მე ძალიან ცლად მინდა გავჩერდე. ახლა მე მგონი რომ რაც არის მენდიაის და აირაის მარ უფრო მანამდე და განსაკუთრებით ენდიაის კვლევების მიმართ ატეხილი, რომ ეს უკვე ეს არ არის ჯანსაღებული პირდაპირ ვთქვით რა. იმიტომ რომ პირველი მე შემიძლია თქვა სრული პასუხისგებლობით, რომ აი რა არის, რის გამო გავიხსენოთ პატარა მომენტი, რის გამო არა, როგორც თქვენ ამბობთ, არა ამბობა, ნუ ვისგან არა ამბობა, ძირითადად ეს არის ლაპარაკი უფრო ხელისუფლების მომხრე საზოგადოების ნაწილზე და თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლებიც ხშირად აფიქსირებენ ხოლმე რაღაც თავის უკმაყოფილებას. ეს ყველაფერი იწყება იმ პერიოდიდან, ძირითადად როდესაც არის სააკაშვილის ხელისუფლება და გარკვეულ იყო რაღაც ასეთი ეჭვი, რომ თქვა და ენდიაის ხელმძღვანელი რაღაცნაირად იყო ალიანსში ხელისუფლებასთან, სპეციალურად სვამდნენ რაღაც ციფრებს, რომელიც შემდეგ მერე სააკაშვილის ხელისუფლება მთელი თავის სახელმწიფო რესურსით უნდა უზრუნველყო და ანუ რასაც გვაჩვენდა, რომ აი ასეთი შედეგი იქნება. ეს აზრი იყო გავრცელებული საკმაოდ განსაკუთრებით ოპოზიციურ წრეებში. ახლა რამდენად სამართლიანია, ჩვენ ამას არასდროს არ ვეთანხმებოდით, ასეთ სპეციალურ რაღაცებს ეკეთებოდა, თუმცა არც იმაზე ვარ ყოფდით, რომ იგივე სააკაშვილისთვის ეს კვლევები და იმ სახელმწიფო მანქანისთვის მნიშვნელოვანი ამბავი იყო და ის ამ ყურადღებას ძალიან აქცევდნენ და ძალიან უთმობდნენ. უფრო მეტად ჩვენ ყოველთვის ამბობდით, რომ
ანკლებების სანდოობა ეჭქვეშდება იმის გამო რომ ხალხი არ არის გულწრფელი ანუ გამოკითხულები არ არის გულწრფელი ამდენადაც ძალიან დიდი წმეხი იყო მოსახლეობაზე და მას ვეკითხებოდნენ ძალიან უბრალოდ ეშინოდა ეთქვა რომ არ არის ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერი არ არის რომელიმე ოპოზიციური პარტიის ხარდამჭერი იმიტომ რომ ამას მერე მოყვებოდა მისთვის და მისი ოჯახისთვის ცოტა შედეგი ასე რომ ჩვენ როდესაც ლაპარაკობდით ადრე ეს კვლევები არ არის ფაქტ პრეზენტაბელური გულისხმობდით უფრო ამას და არა იმას რომ რაღაც შეკრულები არიან ერთმანეთთან თუმცა მიუხედავად ამისა დაუშვათ და ასე ფიქრობდი ადრე არა შეიძლება ეს სიმართლე იყოს თუ აქტუალური ამ შემთხვევაში უფრო მნიშვნელოვანია სხვა რაღაცა დღეს როდესაც ხელისუფლება არში არ არის სააკაშვილი როდესაც პოლიცია უშიშროება ჯარი ну რა ვიცი ყველაფერი არის ამ ხელისუფლების ხელში როდესაც საარჩევნო კომისია ასვა და ეგ არის ისე გამყალბებელი და არ ყალბდება არჩევნები პრინციპულად აგერ ორი არჩევნები ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა თვითმმართველობის არჩევნები ჩატარდა და ნაციონალური მოძრაობაც კი ვერ ამბობს რომ გაყალბდა ეს არჩევნები ყველა დაინახა როგორ ჩატარდა ხო ამ პირობებში აი რატომ და რა რისი ეშინია თავს და რატომ შეიძლება ნერვი მე უბრალოდ ვერ ფარტალი გეტყვი რა აი რა სიზამე ხა რა ოპოზიციაში ოფი ნაციონალური მოძრაობა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი როა იმ პარტიის წარმომადგენლობას. ესე ატრიალებს თავისუფლებაზე რისთვის? რისთვის? აი აზრი რა არის ამის ესე თუ როგორც გითხარი ძველა თუ იმისე მაინც შეიძლებაოდა რაღაც შეთქულების თეორიის აგება რომ მეორე უზრუნველყოფს არჩევნებში იმ შედეგებს თავის პოლიციის და თელი სტრუქტურებს ეხლა ეს რაღაც შეუძლებელია. ეხლა ჩვენები ჩატარდება და ყველა დავინახავთ ყველაფერს, ხო? ანუ ხო ენდობით. არა, ენდობით კი არა, სისულელე მგონია საერთოდ სერიოზულად ლაპარაკი იმაზე, რომ დღეს ენდიაი აყალბებს არჩევნებს, მეორე აყალბებს რაღაც შედეგებს და ნაციონალური მოძრაობის სასარგებლო დაკეტებს. ნუ რა, თუმცა თუ იყო თქვა კონკრეტული პრეტენზიები ძველ ხელმძღვანელთან, ეს ძველი ხელმძღვანელი აღარ არის, ბატონი ნავარო აღარ არის დღეს ენდიაის ხელმძღვანელი, სხვა პიროვნება, ბატონია, ლორატონტონი. ანუ რა საფუძველი უნდა კონდეს ამისი ადამიანს მე უბრალოდ არ მესმის ეს ერთია მეორე ზონა კიდე აქვე დავამატებდი კიდე დაუშვათ და ისე თეორიულად ვამბობ მას წმინდა ბჟელობის საკითხს თუნდაც ეს იყოს ას სიტყვაზეა აი აბსოლუტურად ეხლა როგორც გითხარით რომ უბრალოდ ას ვერ ხედავ ეს რატო უნდა გეგონოს რომ ვიღაცა რაღაცას აყალბებს ამ დროს იმიტომ რომ არანაირი აზრი ამას არ აქვს მაგრამ დაუშვათ და ასია და ვიღაცა არაკეთის ინდისერია კადრული მოხერ. ნუ აი იმედია რომ ვიღაცა თუ სერიოზულ პოლიტიკაზე აქვს ანუ პრეტენზია და სერიოზულ ანალიზი არ ფიქრობს იმას რომ მთელი ამერიკის რაღაცა ორი იქო ორი პოლიტიკური პარტია ძითად რესპუბლიკური და დემოკრატიული და ერთის წარმომადგენელია აირაი და მეორე ზენდია ყველა ქვეყანაში და ეს ორი სტრუქტურა მუშაობს ნაციონალური მოძრაობის ჭკუაზე ხა იმედია რომ არ ფიქრობს რომ მთელი ამერიკა ნაციონალური მოძრაობას უჭერს ხარს აქტიურად ყველგან და ყველაფერში. მაგრამ თუ დაუშვათ ვიღაც კონკრეტული უწყების და ამ უწყების ხელმძღვანელობასთან და ადგილობრივი ბოლის საქმიანობასთან ხელისუფლებას აქვს რაიმე პრეტენზია. ამ პრეტენზიაზე ვთქვათ როგორ მიიტანოს ეს იგივე ამერიკის ხელისუფლება, მე მას აქვს თავის ფორმა. ეს არ ხდება საჯარო პროტესტებით და აქ რაღაც ასეთი კამპანიების დაწყებით. ეს როგორც წესი ხდება დიპლომატიური კულუარული მოლაპარაკებებით, იმიტომ რომ ეხლა რომ არ მიადგეს ინსტიტუციებს თვითონ ამერიკის ასეთ საკმაოდ მნიშვნელოვან ორგანიზაციას პრესტიჟს რაღაც ჩრდილი, როგორც კი ამას იწყებს საჯაროდ ამაზე ლაპარაკს და საჯაროდ მისი დაკმაყოფილების გამოთქმას, ეს პრაქტიკულად არის ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან ისეთი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტიტუტის წინააღმდეგ გადაგებული ნაბიჯი და ბუნებრივი საპასუხო რეაქციაზე ეკდება. საპასუხო რეაქცია ეკდება მიუხედავად იმისა, შეიძლება ეს დარწმუნებული ციკლოს რომ იქ ვიღაც ადგილობრივი თვათ ჯინუნიკი არ იქცევა სწორად. ამასაც თავის წესი ის რეაქცია რაც დღეს არის, აი ამ გადასახედიდანაც არასწორია, თუნდაც მართალი იყოს. თუმცა მიუხედავად იმისა, მე მაჩვენებს ეს სიმართლე არა თუ არ არის. არამედ ნუ არ ვიცი ახლა აი უბრალოდ ლოგიკურად ვიბჟერო, მე არა მაგრამ ის მომენტი რომ გინდა თუ არა რახან ამერიკელია მართალი უნდა იყოს და რახან ეს ვიღაცა რაღაცეუნება ყოლა. მაგრამ რა აზრი აქვს? აი რა აზრი აქვს ასე სერიოზულად დაფიქრეთ ამაზე. მეორე წედი ახლა ახლა რა წუხებთ იგივე მოსახლე, იგივე თქვა და რაზე არის პრეტენზიები და ეს უნდობლობა? ძირითადად როგორც მე ვაკვირდები, ეს უნდობლობა არის, რომ ვიღაცები უკმაყოფილო არიან ნაციონალურ მოძრაობას, აქვს მაღალი რეიტინგი და ქართულ მოძრაობას დაბალ. უკაცრავად არ მონია მე ასე რომ ეს რეიტინგი არის მაღალი ნაციონალურ მოძრაობისთვის. ყველა კვლევაში ნაციონალურ მოძრაობას აქვს დაახლოებით 15% ფარგლებში, ცოტა 2-3% ყველა კვლევაში არის ცდომილება აგეთით და აგერიყო თვითმართველობის არჩევნები შარშა ზაფხულში, ხო? 300,000 კაცმა მიცა ხმა ნაციონალურ მოძრაობას. ეს რას ნიშნავს 300,000 ხმა? ეს 300,000 ადამიანია საქართველოში,
რომელიც და დაყალბებული რო არის საჩვენებლო ვიცით ყველა მაგიარი და რა რეალურად არსებობს 300,000 ადამიანი რომლისთვისაც 2012 წლის ოქტომბრიდან 2 წლის შემდეგაც კვლავ ნაციონალური მოძრაობა მისაბედი და რას უზავთ ახალ ადამიანებს ავაორტკლებთ ავაკროპთ თუ მასობრივად რაღაცა გამოუცვლი ცნობიერებას ეს არ მოხდება და ბუნებრივია ეს აირეკლება რეიტინგშიც მას ყავს თავისი ამორჩეველი საკმაოდ ეს ამორჩეველი არის სპეციფიური ის არიმატებს მაგრამ ჩება არც იკლებს დიდად ეს არის სტაბილური ამორჩეველი ყავს ეს გამომდინარე თვითონი პარტიის სპეციფიკიდანაც არის და ამის ლაპარაკი ცოტა შორსწაულა შეიძლება მაგრამ ხო არიმატებს და არც იკლებს ესა და ქართული რუსების რეიტინგი რო იკლებს ახლა ეს მე მგონი ჩვენთვის უნდა იყოს ეს ტენდენცია რომ ნათელია და ეს ჩვენთვის მე მგონი და მთავრობისთვისაც და ხელისუფლებისთვისაც უნდა იყოს სწორედ დაანალიზების საგანი ეს უნდა დავაანალიზოთ ეს უნდა დავფიქრდეთ მივიღოთ შესაბამისი ზომები რომ რაღაცნაირად ის რაც უკმაყოფილითაც უკმაყოფილოა ხალხი ის გამოსწორდეს და გაკეთდეს ნებას მე მგონია რომ ჩვენი როგორც ხელისუფლების რეაქცია ეს უნდა იყოს სწორი და არა ის რომ ახლა ვიძახოთ იქ რომ რა რატოა ასე და ამას ხალხი არანდობა სანდო არ არის და მე რაღაც აბსოლუტურად ჩემს აზრით სულ არაკვალიფიციური რაღაცა კამპანია წამოაწყები და ვიცეებს რომ აი რა აბა თუ გამოუკითხავ თქვენთვის ვინმეს ენდია თუ ვინახე ესე მე სულ მაინტერესებს ხო არა ნუ ეს ორი სულელური კითხვა არის ესე იგი მე სულ მაინტერესებს ისი თქვა უნდა ამით რომ არ გამოუკითხავთ არავინ და რაღაცა იტყუები ან აი მაინტერესებს უბრალოდ რა აზრი აქვს ესეთი რაღაცა 4000 კაცია გამოკითხა 3 მილიონია ქვეყანაში საქართველოს ყველა კუთხე ნახევარ მეც არა ინტერნეტის საქართველოს თავისუფლად შეიძლება ვერ იპოვო ასეთი ადამიანი რომელიც მართლა უღებულობდა მონაწილეობა მე მართალი გითხრათ თქვა იგივე ზურაბ ბიბოვა რო ყოლებს ატარებსან რა ქვია ინტერპრეს ნიუსი იზიძარვით ის ხალხი ძარვით ვის საქართველოსში მონაწილეობდა მაგრამ არ ვაყენებ იმ კვლევების თქვათ სანდოობას ერთ ხეშო ახლა ეს კვლევის კვლევა სანდოა თუ არა და როგორი იყო ვინ ჩაატარა როგორ ჩაატარა ყველაფერი არის ცნობილი ასეთი რაღაცები ჩემთვის არის უბრალოდ წარმოუდგენელი და საზიანო მეტი გეტყვით ხელისუფლებისთვის საზიანოა ასეთი გაუაზრებელი, გაუთვლელი და არაკვალიფიციური მიდგომა კვლევების მიმართ. მე ვიტყოდი ზედმეტად ემოციური მიდგომა, იმიტომ რომ შვიდად უნდა შეხედო, დაინახო ტენდენციები და მე შეიძლება შეთვის სასარგებლო ტენდენციებისკენ წაიყვანო ქვეყანა. ეს გონია მე ხელისუფლების დანიშნულება და არა ის რომ აკრიტიკო კვლევები რატო სარკეზოს რო შეჭუბო, რატო გამოიკურები ცუდად, აი დაახლოებით ეს ვარიანტი. და ქართული ოცნების რეიტინგის თავი მიზეს ხედავთ თუ არა ვარის ბოლო თვეების მანძილზე ერთ-ერთი ყველაზე ძიმე დარტყმა რაც ხელისუფლების სიმიჯმა მიიღო იყო ლარის კურსის ვარდმა და ფრი არანაკლებით არაკვალიფიციური იყო ის განცხადები რაც კეთდებოდა ამ მართულებით დღეს ხარ ყველაფერი იქნება კარგად და მე გადიოდა ერთი თვე ორი თვე და არაფერი საშველი არ იყო კიდევ უახლოს მომავალში ხედავთ? არ ვიცი, უახლოს მომავალში ყველა აცხადებს უკვე რომ პრაქტიკულად ასე თუ ისე ლარის დასტამილება უკვე უნდა მოხდეს. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ამას აცხადებდნენ თვითონ ახლა საქართველოში მიმდინარე შეხვედრებში. არა, მანამდე უფრო სხვა რამეს აცხადებდნენ. კი, მაგრამ ამჯერად განცხადებები ამ შეხვედრებში ძალიან ცუდი იყო, როდესაც იყო რომ იქ ვიღაც აბრალებდა ეროვნულ ბანკს, ეროვნული ბანკი მე პასუხობდა და რომ ესე ძალიან ცუდად აირეკლება სხვადასხვა ასეთი კინკლაუბები ხოლმე მიმდინარე პროცესებს. არა მე იმასაც ვამბობ ხა საქართველოში მიმდინარეობს როგორც ისეთ ევროპისა და რეკონსტრუქციის ბანკის ევროპის რეკონსტრუქციის ბანკარების ბანკის დიდი კონკრეტული შეხვედრა, სერიოზული შეხვედრაა ძალიან. მე წარმოვიდგენია საქართველოს ინდუსტრიის სამბავი ყოფილიყო თბილისში. რა იქნებოდა ჩათვალეთ რომ სამ ტელევიზია ამ დაიწყებდა თავის ნიუს ათლასერები ისინი საკმაოდ ფიქრობენ რომ ლარის კურსის დასტაბილება მოხდება ის სპეციალისტები პრაქტიკულად საქართველოში არის ევროპისა და მსოფლიოს ერთ-ერთი 15-20 ქვეყნის ფინანსთა მინისტრები, მოადგილეები მინისტრების, იქ ბანკების წარმომადგენლები და ძალიან ბევრი სერიოზული ეკონომისტი და რომლებიც ასე თქვა ასე თუ ისე ოპტიმისტურად უყურებენ მაინც განვითარების პერსპექტივას და ფიქრობენ რომ ეს პროცესი დასრულდება მაგრამ